1 2 3 86 წლის ქალი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ორმეთიდან მოხალისე მაშველებმა მათ მიერვე ხელით გაკეთებული საკაცით გამოიყვანეს. დასახმარებლად ასულთაგან ერთ-ერთი გიორგი წეროძე ყვება, რომ მოხუცი ავარიულ სახლში ჭერის ჩამოქცევის საფრთხის ქვეშ იყო. გადაჭრილი კიბე, თუნუქი, ლედები და ეს ჩვენი იმპროვიზებული თოვლის საკაცი. ის ერთადერთი არ ყოფილა, ვინც სტიქიის პირისპირ მარტო დარჩა. სოფელ შრომაში ხარვეზით, თუმცა კავშირზე გასვლა მოვახერხეთ ნინო ძებისაშვილისა და იმედა ტაბატაძის ოჯახთან, რომელთაც სახლი დაენგრათ. ეს მდგომარეობაა ჩვენ სახლში, ეს მდგომარეობა. ეს აქეთ უკვე მეშინია გასვლა, ეს უკანა მხარია, ანუ აივანი სადაც მქონდა, ესე, ნახეთ რამხელა ის არის უკვე ესაც მოხეთქილია, პროჟადი იყო ძალიანად ერგული. და ის პროჟადი ჩაიხეს. ეს არის, ეს ყველაფერი ჩამოვარდა, ეს მქონდა აქ აივანი, დიდი აივანი მქონდა. არ ვიცი რა მოხდება ამ სახში, დამჯდარი ვატენებ და ვაღამებ ერთმანეთს ვხარავულობთ რა დაგვეცეს თავში რამ. შეხედე რა ხდება. ფაქტიურად ვარ შივრები. რაც მქონდა გამოვლიეთ ყველაფერი, ვერც ვყიდულობთ, ვერც ვმუშაობთ, ვერც ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. და ვზივართ ესე. ღმერთის წყალობით გაზი და დენი გვაქვს. მეორე დღეა რაც დენი არ გათიშულა. მათ მსგავსად უკვე თითქმის ერთი კვირაა ასობით ოჯახი გარესამყაროსაა მოწყვეტილი. ყოველწუთიერი შიშის ქვეშ საფრთხის წინაშე დარჩენილების მთავარი თხოვნა გზის გაწმენდაა, რომელიც დღემდე შეუსრულებელია. მე ერთი არ ვარ ამ მდგომარეობაში. ეს ქუჩა მთლიანად ამ მდგომარეობაში. და განუკითხაობის კანონით მოქმედებს ყველა გამგებელი, მერი, სულ ყველა არ ვიცით სად ვართ, არ ვიცით საცხოვრო. არ ვიცით საქართველოს ქვია ამ ქვეყანას. კითხულობ და პასუხს არავინ არ გწევს. 2 დღეა დავდივარ და ვეხვეწები რომ გზა მაინც გაწმინდა, რომ გვერდება 500 მეტრი გზა გამიწმინდო რომ თავარი გამდა ჩავიდე 500 მეტრო გზა. და იმასაც არ აკეთებენ. არ გვეპასუხება გამგებელი სიხუაშვილი. საერთოდ რას აკეთებს ეგ კაცი გაუგებელია, გაურკვეველი რაღაცა რატოვის იქა, რასაც შეეკითხები არ ვიცი, მეტი არაფერი არ აქვს პასუხი. საგვირეკეს სამაშველოდან უბრალოდ შეგვეკითხეს მარტო თუ გინდათ რამე და ისეც თქვენ უნდა ჩამოხვიდეთ თორემ მე ვერ ამოვალ მანდ ნამდვილად ხო. ხელისუფლება ირწმუნება, რომ სტიქიის ზონაში მუშაობაში ჩართულია როგორც სპეცტექნიკა, ასევე ცოცხალი ძალაც, მათ შორის თავდაცვის ძალები. თუმცა ეს მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც მოხალისეებმა მაშველების ფუნქცია თავად იტვირთეს და ხშირად ადგილზე მისულები პირველი ადამიანები არიან, ვინც ადგილობრივების საცხოვრებლამდე მიაღწიეს. ასე იყო მოხალისე მაშველებად წასული მსახიობების შემთხვევაშიც, რომლებმაც გურიაში 10-მდე მიუვალ სოფელში მისვლა შეძლეს. ეხლა ვარ სოფელ ღმაღელეში, სადაც ეხლა რაც ამათ მომოგვიყვნენ მოსახლეობამ არის დაახლოებით 4 სახლი ჩამონგრეული. გზა საერთოდ ეს არის თვითონ მოსახლეობის გაჭრილი რაღაცა ესეთი პატარა ბილიკი. ამ გზით დადიან ესე. ეს პალატკა თქვენ მიაფარეთ? მიაფარე და მე ჩავდიჟი მოსახლე ჩამოსკა. მე თორას ხედავ. ია ზაუგოვი ბელა ვიდი. გამარჯობა. ადგილობრივი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების იმედი სტიქიის მიერ მიყენებულ ზარალთან გამკლავებაში მოსახლეობას არ აქვს. ამაზე თხოვეთ ვინმეს დახმარება და არაფერი არის მე. ხოდაი დავეკედა. არაო? არ ვიცი, შევინიშნე თომატოურა თომე დაფერენცი. ოჯახი, რომელსაც 10 თვის ბავშვი და 85 წლის მოხუცი ჰყავს, ახლა როგორც თავად ამბობენ, მხოლოდ მეზობლების იმედადაა დარჩენილი. ის გადავიყვანეთ უსაფრთხო ადგილას ეხლა, რომ ასეთ მდგომარეობაში ვართ, გასათები მეზობლების ამარავად და რა ვიცი რა ძალიან ისეთი რთული სიტუაცია. ვინმე იყო საერთოდ სანახავად მოსული? არავინ არ ყოფილა მოსული. ჩამოინგრა მეტი რაღა უნდა მოუგო. მეტი რაღა უნდა მოიგო. ახლა აი ბალგები ევიღეთ, თორა თან ჩამოხეთ და აი ბალგები ჩამოვიდა ზემო. იგენი და რავი, რა ყველაფერს ეზავდიდა. და ასე ყველა ოთახებში ჩამოვიდა. და რაღაცები გამოუყენეთ კიდე რომ პოლიმთლიანად არ ჩამოვარდეთ. სტიქია მათობით სოფელი გარესამყაროს მოწყვიტა. არ აქვთ ელექტროენერგია და გაზი, ვერ უკავშირდებიან ახლობლებს. არის საკვები პროდუქტებისა და მედიკამენტების პრობლემა. მოხუცი ბებუ არის სახში, რომელსაც საჭიროება, წამლები ესაჭიროებოდა და ტემპერატურა აქვს და ყველაზე მეტად რაც არის უშუქობა აქვს და გზა არ არის ფიზიკურად რომ სასტრაფო რამე რო დაჭირდეთ და სასტრაფო რომ ამოვიდეს. აი ეს გზა. აი აქ გვიწევს გავლა. გაუკვალავი თოვლი.
დარჩენილია ბოლო ორი ოჯახი ზეგორაში. მისატანია საკვები და მედიკამენტები. ეხლა მოვედით ზეგორაში. სილაურის გადმოსახვის მერე არ არის გზა. არავინ არ მოსულა, ერთი მეგობარი ეხავიდა გვეხმარა რომ დაახლოებით 15-მდე ოჯახი ავსულიყავი და გვერგებინა პირველი მედიკამენტის რაღაცების წამლები, საკვები, სანთლები და ასე შემდეგ. აქ არავინ არ მოსულა. ეს ვიდეო არ იწერება ჩვენი პიარის ანამის გამო დღესდღეობით მოისმინე ვიღაცა მაღალჩინოსანი საუბრობდა რომ მოხალისეები პირიქით ხელს უშლიან და ინტეგრენტი არიან და ამიტომ აქ არ ამოსულა არავინ. გურიის მაღალმთიან სოფლებამდე ფეხით ასვლა შეძლო თბილისიდან წასულმა თორნიკე როინიშვილმა. ეხლა მივდივარ მამათში ჯუმათიდან ტროიკარის მოხუცებული ოჯახი, რომელსაც სასწრაფოდ ჭირდება დახმარება და ძალიან დიდი ხანია არ გამოდიან კონტაქტზე. გადათოვლის პრობლემა აქვს ხალხს სერიოზული. ადგილობრივებისთვის დახმარების გასაწევად საზოგადოების მობილიზება პირველივე დღეებში დაიწყო. მოხალისეები სტიქიის ზონაში თვითორგანიზებით წავიდნენ. პარალელურად ხალხმა მათი ფინანსური მხარდაჭერის სურვილი გამოთქვა, რათა მოხალისეებს შეძლებოდათ იმ ყველაფრის შეძენა, რაც იქ დარჩენილ ადამიანებს სჭირდებოდათ. თანხა სხვადასხვა, მათ შორის ნანუკას ფონდის სტიქიის ზონისთვის სპეციალურად გახსნილ ანგარიშებზე ირიცხება. 5000 ლარი გადაურიცხოთ. ეს ყველაფერი დაიწყო მოხალისეებიდან, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებსაც კონტაქტები აქვთ გურიაში, თქვეს რომ დახმარება საჭიროა, ამიტომ შეიქმნა სხვა ადამიანებმა შექმნეს მოხალისეების ჯგუფი. მე მიხვდნენ რომ ფინანსური მხარდაჭერის გარშემო ვერაფერს ვერ იზამდნენ და გაახსენდათ ნანუკას ფონდი. ანუ რაღაცა ერთმანეთ ვიპოვეთ. ჩვენ უკვე ვცნობთ კიდევ ამ ადამიანებს, ვინც მიკავშირდებოდნენ რო გადავდიოდი Facebook-ზე, თითქმის ყველა მინახავს რუსთაველზე აქციაზე. საკუთარი სურვილი წასულ ადამიანებს დავეხმარეთ, მაგალითად საწვავში პროდუქტი შეუძინეთ, ანუ ამ ტექნიკურ დეტალებში, თორემ ეს ხალხი საკუთარი სული წავდა, ეს ხალხი შრომობს, მუშაობს და ყინვაში ძიდღამე მუშრომობენ და მოკლედ საკუთარ ჯანმრთელობის, საკუთარი სიცოცხლის, საკუთარი რაღაცა იმ ყოველი დღის ფასად, იმიტომ რომელიც შეიძლება შულთან გაატაროს თბილისში, სადღაც იჯდეს სითბოში, ახლა ყინვაშია გაჭრილი და სხვას ეხმარება. მიუვალ ადგილებში, სადაც ვერც ტექნიკა მიდიოდა და მოხალისეები ვერც ფეხით ახერხებდნენ გადაადგილებას, გიორგი დანელია და მასთან ერთად ჩასული სხვა მოხალისე მაშველები მოსახლეობას საჭირო პროდუქტებს დრონების საშუალებით აწვდიდნენ. აი დავდეთ. დაიდოგიო. ერთი წამით დამელოდეთ. ამზადებთ პროდუქტებს ერთი ოჯახისთვის, სადაც 2 მცირეწლოვანი ყავთ, 2 ასაკიანი და პლუს ხალბატონი მისაუბრება და თქვა რომ 5 დღეა დენი არა აქვს, ნუ წყალი არა აქვს. გურიასთან ერთად დიდ თოვლობის გამო სტიქიის ზონად იქცა იმერეთიც. ვანის მუნიციპალიტეტის სოფელ ტყელვანში რამდენიმე დღის განმავლობაში გარესამყაროს მოწყვეტილი იყო ჩახუნაშვილების ოჯახი. მიკროცეფალიით თანდაყოლილი მარცხენა მხრივ ჰეპატიტით ეს იმას ნიშნავს, რომ ვერ დადის. ხელმოუკიდებლად ვერ დადის. მე ვარ ონკოპაციენტი, მაქვს ოპერაცია გაკეთებული. ვარ მძიმე მდგომარეობაში. ყავს 88 წლის დედა, არ გძინავს სახლი, ყეკინობს სახლს ვერ თოლავ. არის მეტრე ნახევარზე მეტი თოვლი. და გვიშველეთ. მისმა დამნაზი ჩახუნაშულმა, რომელიც თავად ვანში იმყოფებოდა, ოჯახის წევრებთან კონტაქტზე გასვლა მხოლოდ მას შემდეგ შეძლო, რაც მეზობელ კაცს დახმარებას თხოვა. მან სოფელ ტყელვანამდე გაუყოლავ თოვლში ფეხით 3 საათი იარა. ნაზი ჩახუნაშულმა მანამდე თხოვნით ადგილობრივ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას მიმართა. მე ვერ ვამყარებ ვერავით არ კომუნიკაციას. ვერც ფულით მივდივარ, ვერც ფულით ვქირავობ ტრაქტორს, ვერაფერს ვერ ვშვები და ამიტომ იძულებული ვარ ხო მივიდე ეგრეთ წოდებულ მთავრობასთან. ერთ-ერთმა, რომლის სახელი და გვარიც ვერ გავიგე, არ მითხრა არავინ, ხელი მკრა, შემაგინა და მითხრა დაგახშობ თოვლშიო და წამაქცია. მეორემ საგიჟეში წაგიყვანო, მესამე მენა ჩაიგდე გაეთრია აქედანო. წადი ახლავო და გიშველოს მიშამო. გამგებელს შეურაცხყოფ არ მოუყენებია, მაგრამ ამ ყველაფერს უყურებდა და იხმენდა. როგორც ყვებიან სოფელ ტყელვანში გზის მხოლოდ ერთი ნაწილი გაწმინდეს, ხოლო მეორე ნაწილის გაწმენდაზე უარი უთხრეს, რასაც ისინი პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებენ. ეს ჩემი სოფელი არის ორად გაყოფილი და ერთ-ერთი სოფელი გაუწმენდიათ. ერთ-ერთი მხარე და მეორე მხარეს აღარ წამოვიდა ეს ტრაქტორი. მიზეზი ჩემი ეჭვით ვერ დავადასტურებ არის ის, რომ აქეთ მხარეს ოპოზიციონერებად თვლიან ამ ხალხს. არა მაქვს საჭმელი, არა მაქვს არაფერი, არც სინათლე, არაფერი არ არსებობს არაფერი.
წავიდეთ ბიჭები და ვარ შეუნებიან იმის გამო რომ ოცნებას არ მიცეს ხმა. ეს არის ბოლო გზა. ვარში არავინ არაფერს არ წმინდავს, არავინ არაფერს არ აკეთებს. იმედის არხი არის უსიცხვილეები. ესეთი საზოგადოება ჭირდება ჩვენ ბიძოს, არქიპოს. ჩავღუნეთ თავი, იმიტომ რომ სხვა გზა არ მქონდა და ვიყავით წნარად. ვანის გარდა ეპიცენტრი იყო ბაღდადშიც. მოხალისეები გივი არიშვილი და ზალიკო კუხიანიძე გზის გაგნებას გაუკვალავ თოლში ფეხით ცდილობდნენ, რადგან დასახლებულ პუნქტამდე მანქანა ვერ ადიოდა. მათ ათობით ოჯახს გაუწიეს დახმარება. კაი, ან დაახლოებით 100 მეტრი იქნება სასაფლაოდან თქვენ სახლამდე. კაი, ფანჯარა იღება სახლში თქვენთან? ალო. ალო. ეხა ნახეთ ფანჯარა გააღეთ, მე დავწვენ და თუ გაიგონებთ მითხარით, კარგი? გურიისა და იმერეთის მსგავსად ადგილობრივებისა და მოხალისეების დახმარება დასჭირდათ აჭარის მასხოვრებლებსაც. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოში ჩანს, რომ სოფელ ჩიქუნეთში მოხუცი ავადმყოფი გაუკვალავ თოლში ადგილობრივებს ხელით გადაჰყავთ. ასე გადაახვავს მეგობრებო პაციენტი მეტრო ნახევარ თოლში ვინც ხავს გევალებიან გეჩმიში ვატი იჯეკით გარეთ არ გამოხვიდეთ ამ მაგით. თბილისიდან მოხალისედ ჩასული ბექა ჩხეიძე სხვა მოხალისე მაშველებთან ერთად გურიისა და იმერეთის შემდეგ აჭარის მოსახლეობის დასახმარებლად გაემართა. დავიწყეთ მოძრაობა გოგმა ჩაურისკენ. ადგილზე მისულებს ერთ-ერთ ოჯახში სახურავის გადმოთოვლის დროს დაშავებული მამაკაცი დახვდათ, რომელსაც როგორც ამბობენ, სავარაუდოდ ნეკდის მოტეხილობა აქვს. უგზოობის გამო მისი საავადმყოფოში გადაყვანა ვერ ხერხდებოდა. რამდენი ხანია? აი ეს 3 საათი ამჯობ. აი გამოვი. ეს პარკატუკი ხარ, უმოკლეს მარებო. სხვა მუნიციპალიტეტების მსგავსად აქაც გაუკვალავი და გაუწმენდავი გზის გარდა პრობლემად რჩება საკვები და მედიკამენტები, ელექტროენერგიისა და გაზის მიწოდება. ახლა შეიძლება ბევრს უჭირდეს რომ დიდი ხანია გზა არ არის. სამალი ავადმყოფები არის და აგეთები და გზაზე გვაქვს კიდე პრობლემა. სუფი თამაშობს. სამივე მხარეში სტიქიის წინაშე შიშველი ხელებით დარჩენილ მოსახლეობას საკუთარი თავის გადარჩენის გარდა სხვა პრობლემაც ჰქონდა. ისინი ვერ ახერხებდნენ ახლობლების სამძიმარზე მისვლასა და გარდაცვლილთა დაკრძალვას. ვანის რაიონის სოფელ ყუმურიდან და ქობულეთის სოფელ კვირიკედან შაბათის ფორმულას არსებული ვითარების შესახებ ადგილობრივებმა უამბეს. მიცვალებული პარასკევის შემდეგ ყავს სახლში, კვირას უკვე თოვლი დაიწყო, ორშაბათს შუქი წავიდა, ორშაბათის მერე შუქიც არ არის, მაცივარსაც ვერ ვთავთ და ალბათ წარმოიდგენთ რა რთული მდგომარეობა, როდესაც მიცვალებულს ვერ ასაფლავებ, სხეულიც არ გაგვიფუჭდეს გვამი მაგაზეც კიდე ცალკე ვდარდობთ. თოვლი არის ძალიან დიდი, გზები არის გაუწმენდავი. ვანის თითქმის ყველა სოფელს ჭირდება დახმარება. მიცვალებული ყავს, არ გვაქვს. ელემენტარული მანქანა ვერ ჩადის, რომ მიცვალებულის გამევიდანოთ და ვასახლავთ. მაშინ როცა სტიქიას უკვე 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, არაერთი ადამიანი დააზარალა და უსახლკაროდ დატოვა. ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლები კრიზისის საგანგებო შტაბში შექმნილი კაბინეტიდან მართავენ. ამბობენ იმას, რომ პროცესი კონტროლქვეშ არის. იმასაც, რომ ყველაფერი რიგზეა და მოხალისეების წვლილს არათუ აღიარებენ, არამედ ამბობენ, რომ ისინი მუშაობის პროცესში ხელს უშლიან. არჩილ თავლაკვაძე გურიის ერთ-ერთ სოფელში თოვლმავლით გამოჩნდა. იმაზე რომ სტიქიიდან სტიქიამდე ქართული ოცნება ვერაფერს სწავლობს მეტყველებს ისიც რომ სამი თოვლმავალი მათ მხოლოდ სტიქიიდან ერთი კვირის თავზე შეიძინეს. რატო არ იყიდეს ეს? წინააღმდეგი ვიქნები რომ 4 დღის გამო ვიყიდოთ ჩვენ 10 და 20 მილიონიანი ტექნიკა და დავაყენოთ 4-5 წელი ტყვილა და კიდე მისი შენახვისათვის ვიხადოთ ხარჯები. წალენჯიხა იყო ერთადერთი, რომელიც დასავლეთ საქართველოში დიდ თოვლობისგან გამოწვეულ სტიქიას გაუმკლავდა. ვიცემერის თამარ გელქანიას თქმით, ამინდის შესახებ ინფორმაციის მიღებისთანავე საკოორდინაციო საბჭოდაც ხელი ხაზი შეიქმნა. ის რომ მოსახლეობასთან ქონდა მჭიდრო ურთიერთობა, მოგვცა შესაძლებლობა, რომ მარტივად მომხდარიყო რეაგირება
ყველა ზარზე გადაუდებელი რეაგირება. ეს იყო მაგალითად სამიქაოში სასწრაფო დახმარების მანქანა მოსრიალდა და სპეცტექნიკა გახდა საჭირო, იყო ურსული ქალბატონი, იქ იყო ასაკოვანი ხალხი, რომლებიც სახლში გამოიკეტნენ ამ თოვლის გამო და მყისიერ რეაგირებაზე გადაიცა. ანუ ჩვენ ამ ეს თოვლი დიდ თოვლობა არ ვაქციეთ სტიქიათ, რადგან ჩართული იყო ადამიანური რესურსი, ჩართული იყო ესეთი მობილიზებული ტექნიკა. ვიცემერის თქმით, რადგან წალენჯიხას 3 მუნიციპალიტეტი ესაზღვრება ცენტრალური გზების გაწმენდა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო. ეფექტი ქონდა იმას, რომ ჩვენ არ დაველოდეთ მითითება ზევიდან და ალბათ არც არავინ მოგწევდა მსგავს მითითებას. თოვლის მოსვლის პირველივე საათებში ჩვენ დავიწყეთ ცენტრალური გზების და ტრასის გათავისუფლება თოვლის საფარისგან. თქვენ იცით, წალენჯიხის მუნიციპალიტეტი ესაზღვრება 3 სხვა მუნიციპალიტეტს, ეს არის სვანეთი, ეს არის ჩხოროწყუ და ზუგდიდი. შესაბამისად, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო ცენტრალური გზების შემოსასვლელ გასასვლელი გზების გათავისუფლება თოვლისგან. მუნიციპალიტეტს არ გააჩნია ავტოპარკი, არის სულ ერთი ტრაქტორი და ერთი გრეიდერი მუნიციპალურ ბალანსზე, ამით ვერ შევძლებდი დიდთოვლობასთან გამკლავებას და შესაბამისად მოხდა 10 სპეცტრანსპორტის დაქირავება. სტიქიიდან სტიქიამდე და ტრაგედიიდან ტრაგედიამდე. ეს უმოქმედო და უპასუხისმგებლო მთავრობის პირობებში არსებული ქვეყნის რეალობაა. მოქალაქეებმა შეძლეს ის, რაც ვერ შეძლო ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ. ვიდრე ქართული ოცნება მოსახლეობას დიდთოვლობის შესახებ მხოლოდ მოკლე ტექსტური შეტყობინებით აფრთხილებს და პრევენციისთვის არაფერს აკეთებს, ათობით ოჯახის სტიქიის პირისპირ მარტო შიშველი ხელებით, მხოლოდ საკუთარი თავისა და სხვა ადამიანების იმედად რჩება.